ლაზარე ჩავიდა ბურთის ამოსაღებად მეორე ბავშვთან ერთად, მეორე ბავშვთან მოშორებით იყო ანდრია და როდესაც პირველი დარტყმა მიიღო ლაზარემ, მოხდა მისი, ნუ რა თქმა უნდა, ვეღარ შეძლო იქიდან ამოსვლა. მე გუშინაც გავაკეთე ამასთან დაკავშირებით კომენტარი და რატომ ვთვლით ჩვენ და რატომ ვარ დარწმუნებულები იმაში, რომ მარიტამ შეგნებულად გადაარჩინა ეს ბავშვი, იმიტომ რომ მან კანა ინსტინქტურად ჩაყო ხელი და ამოიყვანა, არამედ დაინახა, რომ ცუდად იყო და იმისათვის, რომ თავისი მეგობარი გადაერჩინა და ამოეყვანა იქიდან, აი გამიზნულად ჩავიდა, გამიზნულად მოკიდა ხელი და გამიზნულად უნდა რომ იქიდან გამოეყვანა. ეს იყო, არ ვიცი, ოჯახის სახელითაც გავაკეთე ამასთან დაკავშირებით კომენტარი, რომ ჩვენ, არ ვიცი, იმდე უხერხულიც იყო ოჯახისთვის, აი ხო ისეთი ამბავია ხა რა, როგორ შეიძლება ეს, მაგრამ აი გუგუში რო ვიყავით პანაშვიძე მისულები, აი რაღაცნაირად ხო ხდებით, ოჯახის ერთი ბავში გადარჩა, მეორე, აი რა გაუგონარი ამბავია ხა, ხო აი ვერ გეტყვით რა. ამიტომ მინდა კიდევ ერთხელ თუ ეს მის ოჯახს, აი მეთი მაინც ანუგიშებს მარიტას ოჯახს, ის ჩვენთვის მთელი საქართველოს ეს ბავში არის ანგელოზი. ამ ბავშმა თავის მოკლე პერიოდში შეძლო ის, რომ თავში აყარა თავის მეგობრებს, როგორც მეგობრები იხსენებენ და ჩემი აზრით მისი, რა ვიცი, კვალი ამ ქვეყანაში და ამ ქალაქში არს არასდროს დაიშალოს და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამაზე იზრუნებენ შესაბამის სამსახურები, რომ მარიტას სახელი დარჩეს სამუდამოდ ჩვენს ქალაქში.